კომისიაში, რომელმაც ფასების ზრდის მიზეზები უნდა შეისწავლოს, 7 მილიონერი დეპუტატია პარლამენტში ფასების შემსწავლელი დროებითი კომისიის წევრები დღეს დაამტკიცეს. მას რუსეთისა და საქართველოს ორმაგი მოქალაქე მილიონერი დეპუტატი შოთა ბერეკაშვილი უხელმძღვანელებს. ფასების შემცირებასთან დაკავშირებით დღეს გობახიძემ თქვა, რომ ეს რთული საკითხია, რადგან საქმე თავისუფალ ბიზნესს ეხება. ნებაყოფლობითი მე-12 კლასის სავალდებულო სასკოლო ფორმების სწავლის დაწყების ასაკი 6 წელი და სამინისტროს მიერ შედგენილი სახელმძღვანელოები ოცნებამ ზოგადი და უმაღლესი განათლების შესახებ კანონებში შესატანი ცვლილებები მესამე მოსმენით მიიღო. უქმდება სასწავლო გრანტები და საუნივერსიტეტო ავტონომია ოცნებას შემოაქვს პრინციპი ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტი, რაც გულისხმობს, რომ კონკრეტულ ქალაქში ერთი ფაკულტეტი იქნება შექმნილი მხოლოდ ერთ სახელმწიფო უნივერსიტეტში. პოლიციელზე ჯგუფურ ძალადობაში ბრალდებული ჩოხატაურის საკრებულოს ყოფილი თავმჯდომარე, რომელიც 30,000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს, პატიმრობაში დააბრუნეს. პროკურატურის ინფორმაციით, სააპელაციო მათი საჩივარი დააკმაყოფილა. იოსელიანმა რუსთავის ციხეში ბაჩო ახალაია, პაატა ბურჭულაძე, მურთაზ ზოდელავა, გრიგოლ ლილუაშვილი, მიხეილ სააკაშვილი, ირაკლი ღარიბაშვილი და ლევან ხაბეიშვილი მოინახულა. სახალხო დამცველი რეგულარულად ახორციელებს პატიმართა უფლებებზე ზედამხედველობას. წერია სახალხო დამცველის მიერ გავრცელებულ განცხადებაში.